დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ და გილოცავთ ამაღლების დღესასწაულს. სიამუნებით წარმოგიდგენთ ქანთიადის სტუმარს, ქალბატონ თამარ ვაშაკიძეს, პროფესორი თამარ ვაშაკიძეს შემოგვიერთეთ და წარმოგიდგენთ ტრადიციულ რუბრიკას რა ენაცახდა სერიც დაეცეს. ტრადიციულად ვიტყვი ჯვარიკ წერია. დიმისა ქალბატონ თამარ. მოგესალმებით, გილოცავთ დღევანდელ დღეს. დიდი მადლობა. დარწმუნებული ვარ, აქტიური იყო გასული კვირის განმავლობაში მაყურებელი, ბევრი შეკითხვა დაგროვდა და დავიწყოთ პასუხების გაცემა. ჩვენც გვაქვს შეკითხვები და როცა შემოგელევათ, ჩვენც ჩავერთვებით ამ დიალოგში. ქალბატონი, მერის შეკითხვებით ვიწყებთ კვლავ. ჯობია თუ სჯობია? როგორ უნდა ვთქვათ, ასე ჯობია თუ ასე სჯობია? ქალბატონო მერი, აი ამ კონტექსტში უნდა ვთქვათ, რა თქმა უნდა, ასე ჯობია. დიახ. ხოლო თუ გვექნება ირიბი ობიექტი, მაშინ სჯობია. ხერხი სჯობია ღონესა, ანუ სჯობია ის მას. თავდები თუ თავმდები? თავდები. მოზეთ მეტია. თავდები, ანუ ვალის დროს თავდებაც ვინც დაუდგება. ჰორმონული თუ ჰორმონალური? ჰორმონალური არის რუსულიდან გარმანალი. ჰორმონული, რა თქმა უნდა, სწორი. პარკინსონის დაავადება თუ პარკინსონის? პარკინსონის ორი აქ საჭირო, ეს თვითონ ამ დაავადების აღმოჩენი გახლავთ. ნალაპარაკები თუ ნალაპარაკები? ამით ამოიწურა ქალბატონი მერის შეკითხვები. ორივე ნალაპარაკები არის სწორი ფორმა და დაშვებულია ნალაპარაკები. ნაჭორავები თუ ნაჭორავები? ნაჭორავები. ანუ რა თქმა უნდა, ჩვენს გვაქვს შეკითხვები, როგორც გიორგი მაღნიშნა. დიახ. მაყურებელს აინტერესებს, ქათმის ფილესგან თუ ფილისგან დამზადებული სალათა თუ სალათი? ანუ ფილისგან თუ ფილესგან და შემდეგ უკვე სალათი თუ სალათა. საინტერესო შეკითხვაა რა. დიახ. ფილე არის შემოსული უცხო სიტყვა გახლავთ და ისევე როგორც კაფე არ იკვეცება, შესაბამისად გვექნება ქათმის ფილესგან. რაც შეეხება მეორე სიტყვას, სალათა არის სწორი. სალათა, ხო და არა სალათა? არა სალათა. შემდეგ, ძველად თუ ძველად? ძველად. ქვემოთ თუ ქვემოდ? ქვემოთ. აქეთ თუ იქით? ისა, აქეთ თუ აქით? ფოდიში. აქეთ. მეც მაქვს თუსთან და დსთან დაკავშირებული შეკითხვები. უცბად თუ უცბად? უცბად დ. ან უცებ, ორივე სწორია. თუ არა, უცბად. მარჯვნივ თუ მარჯვნით? საერთოდ ამბობენ ასე მარჯვნით? მარჯვნით ამბობენ და დაშვებულია პადატული ფრჩხი, კვადრატული ფრჩხილებში. მარჯვნივ არის უფრო კარგი სწორი. დიახ. გადაზდებს წიგს თუ გადადებს, რომელია სწორი? წიგს გადადებს გვერდით, ან გადადებს მაგიტაზე და გადასდებს ვიღაცას ვირუსი. დიახ. რეიტინგს ასწევს. ხშირად გვესმის ხოლმე ესეთი შესიტყვება და სწორია? ამ სახის სხვათაშორის ჩვენმა პოლიტიკოსებმა რამდენიმე ესეთი თანამედროვე ფრაზეოლოგიური ან მყარშეხამება დაამკვიდრეს. რეიტინგს ასწევს, ანუ შემატებს პოპულარობას ავტორიტეტს. აი ამ გაგებით. ანუ შეიძლება ვიხმარო. რა თქმა უნდა, შეიძლება. სხდომა დიდხანს გაგრძელდა თუ სხდომა დიდი ხანი გაგრძელდა, რომელია სწორი? სხდომა, ან რაც არის ეს დიდი ხანი თუ დიდხანს, პარალელურად იხმარება თითქმის ორივე, თუმცა როდესაც ჩვენ დროის გარემოების გამოხატვა გვსურს, როდის, მაშინ რა თქმა უნდა უმჯობესია მიცემითი ბრუნვა გამოვიყენოთ. სხდომა გაგრძელდა დიდხანს. თამარ, რიობა რატომ არ შეიძლება რომ ვიხმაროთო, როცა არსებობს ანდრიაობაო? მაყურებელი კითხულობს. მეც დამირეკე სხვათაშორის ჩვენ დიახ, ჩვენ ანდრიაობა რომ იყო, მაშინ იყო ეს შეხედა ანდრიაობა თუ ანდრიაობა. და ჩვენ უპასუხეთ, რომ ეს ფუძისეულია და არ შეიკვეცება, საკუთარი სახელია და უნდა იყოს ანდრიაობა. მაშ თამარი არის მაშინ და რატომ არ არის თამარიობა? თამარიობა, ხო? დიახ, ის ფუძისეულია და ი სახელობითი ბრუნვის ნიშანია, ბუნებრივია, მოეკვეცება. თამარობა. ქალბატონ თამარა, ჩვენ ვიცით, რომ მრავლობითის აღნიშნულ სიტყვა საზრული მხოლობითში უნდა შეეწყოს. აი მაგალითად, ბევრი ბავშვი და არა ბევრი ბავშვები, უამრავი ფანტელი და არა უამრავი ფანტელები. სიტყვა სხვადასხვა, აი აქ რა ხდება? როგორ შეეწყობა? სხვადასხვა ქვეყანა თუ სხვადასხვა ქვეყნები? სხვადასხვა ქვეყანა, სხვადასხვა წიგნი.
ისევე როგორც ბევრი, ისევე როგორც მრავალი ზუსტად რა თქმა უნდა, სხვადასხვა ზუსტად ისე იქცევა, როგორც ბევრი, მრავალი და სხვა. გასაგებია. პირველ ყოვლისა თუ უპირველეს ყოვლისა ხშირად ხმარობენ ამ სიტყვას, რამდენად სწორად? უპირველეს ყოვლისა, პირველ ყოვლისა, ორივე შეიძლება. ორივე ფორმა მისაღებია. კი. დიახ. ტეისტი თუ თეოლოგი მაყურებელს აინტერესებს? რომელია სწორი ფორმა? ტეისტი არის მორწმუნე. დიახ. და თეოლოგი ღვთისმეტყველი. ღვთისმეტყველი. როგორც ათეისტი ურწმუნო, თქვა და გასაგებია. თორემ თუ თორე? თორემ. თორემ. დიახ. მაგრამ ხშირად უფრო გვესმის თორე. თორე გვესმის ზეპირ ზეპირ მეტყველებაში, დიახ. მაგრამ წერისას აუცილებლად თორემ. მოწყვლადის საკითხი, ესეც ხშირად გვესმის და რას ნიშნავს? მოწყვლა ნიშნავს დაჭრას. შესაბამისად, როდესაც პოლიტიკოსები ამას იყენებენ ძალიან ხშირად. სხვადასხვა ფსიქოლოგიაში ძალიან ხშირად ისმის ეს ტერმინი, მოწყვლადი ადამიანი. მოწყვლადი საკითხი. ტკივნეული საკითხია. ტკივნეული საკითხია. ან მკვლელი საკითხი შეიძლება. არა, მკვლელიც არა, ისეთი საკითხია. ტკივნეული და აქტუალური ძალიან. დიახ. დიახ, მოწყვლადი. უფრო პოლიტიკოსებისგან გამიგონია. მოხდა როლების განაწილება, მეც შევეხები პოლიტიკოსებს. ძალიან ხშირად ისმის მათგან ეს ფრაზები. როლები განაწილდა. ეს არის სწორი ვარიანტი. რა თქმა უნდა, მოხდა განაწილება? სტილისტიკურად არა. განაწილება თუ გადანაწილება საერთოდაც? შეიძლება ორივე. ორივე ფორმისა. დიახ. რაღაცა თუ რაღაც? ორივე. რაღაცნაირად სწორია? რაღაცნაირად როგორ არა? დიახ. როგორღაც. როგორღაც. თუმცა წინადადებაში რაღაც ხშირად ვიცი ხოლმე ხმარება, რაც ალბათ არასწორია, ხო? აი იცით ხტარ სიტყვაობას. დიახ, ჭარბ სიტყვა, ეს რაღაც უკვე მიეჩვევა ადამიანი ამ სიტყვას იყენებს. აი ის იყო როგორც იყო, აი ის ან ან კიდევ თუმცა არა საჭირო და მაინც ხო, აი საქმე ის გახლავთ რაღაც, აი ამ აგრძელებს რაღაცა და ამ დროს მოფიქრების დრო აქვს ადამიანს და ეს უკვე მეორე ჩვევაში გადადის. და რაღაცის თქმა მინდოდა, ანუ აი ანუ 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 თი რომ იწყებენ წინა და ანუ და უსმენ ანუ თი არ შეიძლება ხო ანუს რომ ბერჯენ ანუ ხო ხთები ანუ გიხსენებს თავის ადგილს რა თქმა უნდა სტილისტიკურად ძალიან ესე ანუ სწორია თავის დავად სასადაც საჭიროა შესაბამის ადგილს შესაბამი რა თქმა მუდმივად არა თქვენ ამის გამო გული შეკტკივათ თუ სხვას შეკტკივა მას გული შეკტკივა შეტკივა არის სწორი. არა, შეტკივა არა, შესტკივა. დიახ. ირიგი ობიექტია ის. ხელის შემშლელი და ხელის შემწყობი. ეს ერთად იწერება, ხო, ეს სიტყვები, ანუ მაყურებელს აინტერესებს. ხელის შემშლელი მაგალითად. ხელის შემშლელი და ხელის შემწყობი იწერება ერთად. ხელის შემშლელი და ხელის შემწყობი. და ხელის შემშლელი და ხელის შემწყობი ცალ-ცალკე. კიდევ ბოდიში გიორგი ბარენდავსამ, ტაქსი, სწორი ფორმა, ტაქსიში ჩავჯექი მაგალითად, ხო? მაგრამ ტაქსიებიო, მაშინ მრავლობიჩი მაყურებელი კითხულობს. არა. ბრავლობიში ეკვეთება. ტაქსები. ტაქსები. კიდევ ერთი საინტერესო შეხება. ლურჯი, ლურჯი. ბატონო. ანდრეზი რას ნიშნავსო? მაყურებელი გთხოვს რომ განდიმარტოთ. ანდრეზი არის სამაგალითო. ანდროდარეზი ხوار გო. არა, ანდროდარეზი. ანდრეზი არის სამაგალითოდ შემონახული. ესე თქმულებასავით ამბავი, რაღაც ამბავი გმირობის შესახებ, შეიძლება ლაჩრობის შესახებაც. რომელიც დადასტურებულია ზეპირ სიტყვერებაში. ისე ჯობია რომ ასეთი ამბავი და ანდრეზი გმირობის შესახებ. რა თქმა უნდა, ჯობია და შემდეგ მხატვრულ ლიტერატურაში ხშირად გამოყენებულია ხოლმე სიუჟეტში ესა თუ ის ანდრეზი. აჰა. დიახ, ასაგებია. ვიყიდდი თუ ვიყიდდი? ვიყიდდი და არა ვიყიდიდი. არა. ვიყიდდი რაღაცას, რას ვიზამდი ვიყიდდი. კარგი იქნება. დედის ერთა რომ არსებობსო, მამის ერთა არ არსებობსო? არ საინტერესო შეკითხები გქონდა დღეს, ხო? კომენტარი. მამის ერთა როგორ არ არსებობს? უკვე დედის ერთასი, მამის უკვე უკვეცელებია. დიახ. აჯილდოებს თუ აჯილდოვებს? აჯილდოებს. მაგრამ დააჯილდოვა, უნებრივია. უი. დიახ. ახალწეული თუ წვევამდელი? ახალწეული არის ის, ვინც ახლა გაიწვიეს ჯარში. და წვევამდელი არის ის, ვისაც დრო მოუვიდა ჯარში გაწვევისა. გასაგები. სულ ყველა თუ სულ ყველა? ორივე სწორია და იწერება ერთად. და იწერება ერთად. საინტერესო. რა ბედენა ხშირად გაიგებთ ამას? რა დროს ხმარობენო მაყურებელი კითხულობს? რა მნიშვნელობა აქვს, რა განსხვავება? აი რა ბედენა რო ახლა მე თქვენ ეს გითხრა თქვათ, რა აზრია, რა მნიშვნელობა აქვს? რა აზრი აქვს, ხო? მე აღარ მაქვს შეკითხვები.
Kavatan Tamar me ugoni tkuen gaqt kha. Mets maqs randomime shekitva damcha. Gasagebia tkveni sarkazmi. Esets khshirat ismis. Politikosebe, ke? Sarkazmi tkveni nu as anu tkveni datsinva. Sarkazmi aris gamanadgurebeli datsinva mkhatru literaturashe. Da rodesats politikosi etqis meores gasagebia tkveni sarkazmi anu gzunob tkvens datsinvas. Khshirat khmaroba kholme asebe vetsakhbebi tkvens pathos, gasagebia tkveni pathosi. Tkveni kho esets politikosebis enashe, anu tkveni damokidebuli. Damokidebuliba da ise storia es tkvat. Ar momtsons me. Kho raga chota utsnaurat chansara. Sartot raga zainteresu krebuli shedgeba, me mgoni ai. Kha ise rogos tkveni ritorika gasagebia, tkveni internetqveleba და ეს უკვე სვანაა. დემაგოგია. დემაგოგია. ეს როგორ განიმარტება? აი დემაგოგი, ანუ პოპულისტი. ხო. როდესაც ნაკლებად აი დემაგოგი იცით აი ამ შემთხვევაში თქვენი დემაგოგი როდესაც პოლიტიკოსი მიმართავს ეუბნება რა თქმა უნდა დემაგოგი ხართ ასე მიმართავს ანუ დამამცირებელი ანუ რაღაცნაირად შეურაცხყოფას აი თქვენი დემაგოგია თქვენი დემაგოგიური დამოკიდებულება ამის მიმართ ასე ხშირად ხმარობენ ახლა ხან პოლიტიკოსებზე ჩამოვარდა საუბარი ოდიოზური პიროვნება ანუ მიუღებელი ამაზრზენი ხო ხო აი ესე შეამკობენ ხოლმე სამწუხაროდ ერთმანეთს. კი, აი ესეც ისეთ უარყოფითია, რა თქმა უნდა. პოლიტიკოსები ერთმანეთს ხშირად უკეთებენ სიურპრიზებს თუ სურპრიზს? სიურპრიზს. ან სიურპრიზებს შეიძლება მრავლობითი თხოვნით და სიურპრიზია. აჰა. საშუალო თუ საშვალო? საშუალო. უ. დიახ. კეთილი. დაგჩათ შეკითხვა. კი, როგორ არ დამჩა იმდენი? გადაგზა მოვიფიქრე. კი ბატონო. მაყურებლების შეკითხვები ჩემთანაც ამოიწურა. კი ბატონო. ყურს ჭრის, აბიტურიენტი გწერს კეთი. ყურს გჭრის, ანუ ცუდი მოსასმენია, აინტერესებს როგორ და ფთხოვენ ერეკლე მეორე. როდესაც იწერება აბიტურიენტები რომაული და ასე ორიანი. აბრუნოთ? ხო, აი ბრუნის ნიშნები როგორ გამოვყოთო? დიახ. ეს სახელობიჩი არ სჭირდება. ერეკლე და შემდეგ ის რომაული ორიანი. დიახ. მოთხრობიჩი. ერეკლე ის ორიანი დეფისი და მ. ერეკლე მეორე მ. დიახ. შემდეგ მიცემიჩი ერეკლე ის ორიანი მეორე ს დეფისი და ს. ერეკლე მეორე ს. ნათესობიჩი იქნება მეორე დეფისი და ის. მოქმედებითში დეფისი და ით მეორის მეორით. ვითარებითში მარტო დ მეორე დეფისი დ და თუ წოდებითი გვინდა მაინც და მაინც მეორე დეფისი და ბ. დიახ. აი ხშირად ვამბობთ ხოლმე საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორეს ლოცვაკურთხევით, რაც მე მგონი არასწორია. მეორის ლოცვაკურთხევით, ხო, აუცილებლად ასე ბუნებაში არ თქმა უნდა. აი შეცდომა არის ხოლმე მესმის. მეც მესმის, კი. სხვათაშორის ტენდენცია ჩანს ამ ბოლო დროს ეზეფუძე დაბოლოებული სახელები თითქოს უკეთელობისკენ, რაღაცა ნაწილი. ყველა არა, რა თქმა უნდა. შეიძლება ეს იმის ბრალია, რომ შემოსული სიტყვები ეზე დაბოლოებული არ იკვეცება, აი ისე იგივე ფილე, ვთქვათ, პიურე, კაფე და ასე შემდეგ. აი რაღაცა ეს იგრძნობა, მაგრამ ქართული სიტყვა ეზე დაბოლოებული რა თქმა უნდა, აუცილებლად იკვეცება. მოხდა როლების განაწილება. არ მახსოვს, ვკითხე თუ არა. კი, კი, ეს ვიკითხე. დიახ, განაწილდა როლები, არ განაწილდა. დიახ, თქვენ თუ გაქვთ ქაბატონ თამარ კიდევ გვაქვს რამდენიმე წუთი და შეგვიძლია რომ უცხოთ მაყურებელს. მოვდრიკავთ თუ მოვდრეკავო? მოვდრეკარ ისტორი, ანუ არც ერთი არ არის ისტორი შემოთავაზებული. უდრეკები თუ უდრეკნი? უდრეკნი. უდრეკნი თქვენ, უდრეკებიც შეიძლება, უდრეკი ებიანიც შეიძლება და ნართანიანიც, მაგრამ ვინაიდან თვითონ უდრეკი რაღაცნაირად არქაული მაინც უდრეკი უფრო ამაზეა სტილისტიკურად. ავადმყოფს თავზე ადგას ვიღაცა მომლელი თუ ადგიაო? ადგას, რა თქმა უნდა, ადგას. ტოქსიკოზი თუ ტოქსიკოზი? ტოქსიკოზი. თანმიმდევრულად თუ თანამიმდევრულად? ორივე სწორია. აქანა თუ იქანა? აქ აქ ალბათ ხო რა თქმა უნდა აქ იქ აქ და იქ აქანა ეს პრო კუთხურია დიალექტურია კი საორგანო მუსიკა თუ საორგანო ბატონი ალექსანდრე წერს ორგანია და შესაბამისად საორგანო მუსიკა იქნება საფრთხე თუ საბრთხეო ფ იქნება საფრთხე ასევე აი აკრეფა თუ აკრება არა, აქ კრებს, გააჩნია რა, რა ხდება. აი, ტელეფონის ნომერი აკრიფა. ნომერი აკრიფა. კრებს, ნომერს კრებს. ყვავილებს კრებს. დია. მაგრამ ხალხს კრებს. კრებს.
Омбудсмени, омбудсмени. Ай, сега не тапца родствоват. Спортсмени, аз се върхам. И спортсмени, дара спортсмени. Велосипеди. Велосипеди. Да, камбове, велосипеди, ратмо, да шето тома. Калбатон и ирайс, пирвелат куцерс. Рандевиу, ту рандеву. Certo trashnis rasnishnovs es. Franguli situat. Paimans nishovs kafebze da tsatseria. Rendevu. Romantiuli upro kargat jgers da vidre romantikuli tsers kalbatoni ira da ravknato. Romantikulia stori. Verapes vermezar da romantika ya situeskan modis. Trileri tu trileri khshirat is trileri. Moçame tu moçme. Ихуэс, шекут, хоту аргопил, моцарм хоту аргопил. Адре. Адре ихуэс. Моцарм ярис ис винц, эцамеб мартвэлли, да. Моцарм ярис ис винц чешстру, амату им амбавс. Стабилизиребулисту, стабилизеу, стабилизебули, чуэн арэрксис гуит хомсру, изиреба, асе аркатмэлис. Рекомендебули, дара рекомендиребули. Раткма, рекомендебули, дара рекомендебули. Родемде ту родемдис. Ориве стори. Родемдис, чему мохреве. Батон и родионис чекит хвеби иго, шашенат актеури макуребели иго, да целсат чему гуэрц. Калбатон Тамару, да са срул суахну деба, чуэн идро болу шекит хва, эха гамахсен да, чеми ганц хоба, откат, ромелиме музикам, амагла ту агамагла? Амагла. Агамагла цалин аркаулия, исе стори ахс мисцения да. Амагла танамедрове. Ամաղլ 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 ամաղ